რწმენისგან განდგომა. ო, უფალო! როცა ამა ქვეყნის ურწმუნონი უარგყოფენ. ტოვებ მათ და აღარასოდეს მოუხმობ. პირს მათკენ მიაქცევ, ვინც შენი არიან. რამე თუ საზოგადო განდგომილების ასეთ დროს. შენი შვილები, ცოტად თუ ბევრად, წუთი სოფელთან ერთად. რწმენის გზიდან უხვევენ. ო, რაოდენ უხვია და უსასყიდლო მადლი შენ, რომელიც მათ ჩასაფრებული საფრთხის შესახებ შეახსენებს და შეაგონებს, რომ შეუპოვრად და ერთგულად მოგდიონ შენ. გაკურთხებ, რადგან მათ, ვინც გზიდან გადაუხვიეს, ისვე შეუძლიათ შენთან დაბრუნება. ყოველგვარ დამსახურებათა გარეშე, ცარიელი ხელებით. მიუხედავად ყველა უწინდელი განდგომილებისა. ვაღიარებ, რომ ეს მეც შემეხება. რადგან უკანასკნელ ხანს ძალიან მცირედ თუ ვწდებოდი შენი ღვთიური მადლის სიღრმეს და ძალიან მაკლდა იგი. დიდად შეჭირვებული ვიყავი სულით. რამე თუ ჯეროვნად არ მოვდიოდი წყაროსთან, რომელიც ყველა ცოდვისგან რომ წმენს ადამიანს. მეტისმეტად ბევრს ვშრომობდი სულიერი ცხოვრებისათვის. სინდისის სიმშვიდისა და სიწმინდეში ზრდისათვის. თუმცა ამ ყოველივეს მხოლოდ საკუთარი ძალისხმევით ვცდილობდი. გევედრები, მაჩვენე შენი ძლევამოსილი მკლავი. აღძარი ჩემში რწმენა იმისა, რომ ჩემთვის იმაზე მეტის გაკეთება ძალგიც, ვიდრე ვითხოვ ან ვფიქრობ. და რომ მიუხედავად ჩემი განდგომილებისა, შენი სიყვარული არასოდეს გამიშვებს ხელს. არამედ მიმიზიდავს შენკენ მარადიულ საკვრელთა მეშვეობით. აღძარი ჩემში რწმენა იმისა, რომ უდაბნოში წარმოგზავნი შენს მადლს. და რომ ძალგიც ჩემი იქიდან გამოყვანა. რათა ვიდოდე ჩემი საყვარელი უფლის მკლავზე დაყრდნობილი. აღძარი ჩემში რწმენა იმისა, რომ შენ შეგიძლია მიბიძგო იმისკენ, რომ მასთან ერთად მივდიოდე. სწორი გზით წყლის ნაკადულებთან, სადაც არ წავიბორძიკებ, და მიცავი, რათა მოვიქცე შენს ღირსად. ვიყო თავდადებული, ერთგული, და ვეყრდნობოდე შენს უსასყიდლო მადლს, რომელიც მეხმარება. მოსაწონად მაგცევს შენს თვალში და მაძლევს სინდისის სიმშვიდეს.